კი ხელოვნების ჯერია რაღაცაა უნდა ხელოვნება როგორც კომერციული მოვლენა და მე ძალიან მიხარია რომ გადაცემის აი ამ ბლოგში ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან აქცენტებს עוავთ ქართული ხელოვნების ამ შემთხვევაში უფრო კონცენტრირებას გავაკეთებ კინოინდუსტრიაზე მის კომერციულ კომპონენტებზე. რამდენი წამში პირდაპირ ეთერში გავა ჩვენი პარტნიორის ავტوبანის ტიხარი რიშემდე შემოგვიერთდება უკვე نيكოლოס ხომასურიძე ძალიან საინტერესო სტუმრები ტი. გადაცემის გენერალურის სპონსორია ავტوبანი ხო, მოკლედ, نيكოლოზს ესე იგი, აი შენი შემართება არის მე მგონი კიდე ცალკე სასაუბრო თემა, რა? ანუ ხო არის საინვესტიციო მიმართულება, ფინანსური მიმართულება, ტურისტული მიმართულება, მაგრამ აი نيكოლოზის შემართება ეს თალღე маკროეკონომიკური ინდიკატორი უნდა იყოს. აი, დიახ. ხო, მე ძალიან ვീകარე შეფოთე შეიძლება დღეს ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი და ასევე ჩვენთან ერთად არის ადამიანი, გაცემის სამყარო, ბაქო ხუნდაზე, რომელსაც ძალიან ძალიან კარგი ხედვე აქვს. Zogada mis režisoria, veľa fois to davídavanebot da auk ძალიან карგი ხედები ზოგადად აა ქართული კინოს კომერციალიზაციასთან დაკავშირებით. მოკლედ ისმენ და შემდეგ უკვე დისკუსია რომასაც ჩვენ ჩვენს პार्टიცემუს უმრეთგან ერთად წარმართავ, იქნება დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო ჩვენი მრავალრიცხოვანი მაყურებლისთვის. გამარჯობა სანდრო და ძალიან მიხარია ესე თი ანუ შთა შთა განებას როგვაძლევ რა ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით დღეს ქართულ კინოში და დღეს აი გაბედე 20 ნება რა ეს არის ჩემთვის კინო თან 20 ნება ანუ შენ თუ გადალახავ 20 ნებას შენ მიაღწევ იმ შე თავარ ოცნებას რა და აი ესეც ვაწობთ ჩვენ ამ მიმართულებას და რა რაც შეეხება დღევანდელ თემებს ამ კინო როგორც იცი ანუ ძალიან ფეური დარგისგან შედგება, ბევრი დარგთა ერთიანებს და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის მუსიკა. ანუ ხმა 50-50-ა რა არის გამოსახულება და ხმა, ხმა იყოსა როგორც დიალოგები და შემდეგ მუსიკა. ანუ მინიმუმ 25-დან მეტი პროცენტი მიაქ კინოში მუსიკას. რა იმის მიხედვით რა განწყობა უნდა შეგეკვნას. და დღეს ჩვენი სტუმარი ამ მიმართულებით არის, რა ჩვენც უძრფასესი მეგობარი და პროფესიონალი ძალიან პოარეს პროექტზე გويمუშავია ერთობლივად ჭაბუკა ამირანაშვილი კომპოზიტორი და მუსიკალური პროდიუსერი და ასერვე მოხარული ვარ რომ აი ბაქური ესე ჩაერთო, ეს ინტერესი არის და თან კოლეგიალური ხედვაც არის და ბიზნეს ხედვაც, რომელიც ასე ძალიან გვჭირდება დღეს და მისგან ეს კარგი რჩევები და კონსულტაციები მისაღებია და ეს უბრალოდ ის ეულფერი შემოიდა რა ბაქურმა ამ რუბლიკაში რაც აქტირო იყო და ბატון ჭაბუკას მივესალმები პირდაპირ ჩვენ აიჭაბუქთვი და მეერე ჩვენი ერთ-ერთი პროექტის ვიდეო მინდა gauშოთ, რომელიც რომელიც მუშაობთ ახლა და ჯერჯერობით განვითარების პროცესშია. მოგესალმებით მეგობრებო, რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია კინოზე და მუსიკაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ეს ჩემი საყვარელი თემაა. ვიტყოდი რომ 25% ზე და მეტიც კი მეაქს ფილმისთვის მუსიკას. ერთ-ერთი დამახასიათებელი მხარეა, რომელიც აუცილებლად უნდა წოცхлоბდეს ფილმში. ай, а, роდესაც лапаракия имазе, რომ უყურებთ სურათს და მოგწონთ სურათი, აი მე და ნიკა ლაპარაკობდით სტუდიაში შემოსლამდე, თუ იმას მივახmart ფონს, მუსიკალორს, ხო ეს 10 ჯერ უფრო ლამაზი ხდება. а, როდესაც ფილმს იღებენ, а, რეჟისორები და მოაქვს მასალა, უყურებს სიუჟეტს და აიнда წარმოيدგინო მუსიკა იმისათვის და თან პარალელურად უნდა იფიქრო იმაზე რომ მარტო შენ კი არ უნდა მოكزონდეს ეს მუსიკა ეს უნდა მოكزონდეს თვითონ იმ მაყურებელსაც და იმ სიუჟეტთან და იმ სიუჟეტთან უნდა იყოს აუცილებლად ახლოს ის თუ არა აგრძნობიე მუსიკით აი გენიალური კომპოზიტორები ხოდა ჩვენ ქართული ფილმის აი ფილმების განმავლობაში მე გავიზარდე მაგალითად. და როგორი დიდი წრული არის ჩვენთვის კინო მუსიკა დღეს. საოცარი საოცარი მუსიკის პატრონები ვარ, სხვათა შორის ძალიან გული მწყდება რომ ცალკე არ არის, ცალკე ეგ მუსიკალური მხარე არ არის გამოშwebული, აი კინო ფილმების, ყოველთვის კინოს უშვებდით, ეს იყო ვიდეოებს ზე, თუ CD დისკებს და აი მუსიკა, როგორც ესეთი ცალკე რომელსაც კომპოზიტორები აკეთებდნენ. телевизионობაში ეს ყველაფერი დაკარგულია. თანამედროვეობაშიც, ну, საოცარი პროгрессия დღესდღეობით, ეხლა, ну, რა ვიცი, ადრე თუ ჩვენ გვჭირდებოდა მთელი ქარხანა იმისათვის, რა გვემუშავებია ფილმს, დღეს შეიძლება ერთ სტუდიაში გავაკეთოთ ну, მინიმუმ ერთ კომპიუტერში გავაკეთოთ მუსიკაც და ფილმიც. ну, ამას მივაღცი დღეს ძალიან ბევრი შესაძლებლობებია. ну, უბრალოდ ამას ჭირდება კარგი მოაზროვნე, რამოდენიმე ტვინი. და ჩვენ მუშაობთ, ჩვენ ერთ-ერთი პროექტი არის კინო მюзикლი საქართველოს, ქართულ ცეკვასა და სიმღერაზე და ის ისტორიაზე და ჭაბუკა ქმნის ამისთვის მუსიკას. ჩვენ ერთი სცენაც გადაღებული გვაქვს, ერთ-ერთი ან ქიზერი ასე თქვა ვიდეო და შეგვიძლია მაყურებელსაც ვაჩვენოთ და ამ ცეკვის მუსიკებს, უკვე საცეკვაო მუსიკას ჭაბუკა ქმნის, რომელიც მისთვის დამახასიათებელი ხელწერით ქეტდება. გეი ბატონო, შეგვიძლია ნახოთ ვიდეო როლი.

ა მე მინდა დიდ სიმადლიერება გამოვხატო ყველა იმ მონაწილეს მმართ ვინ სამ პროექტში არის ჩართული და ჩვენ აბიჟნაბიჟ აი უკვე რამდენიმე წელია وانვითარებთ და წელს სწორედ გგეგმავთ ამერიკის კინო ბაზრობაზე მონაწილეობას და ეს პროექტი იქნება ჩვენს მიერ ერთადგენილი და შეხოდრები დაგეგმი ისევე როგორც ჩვენი სხვა პროექტები დაგეგმილი გვაქვს რომ იქ მოვახსენოთ პოტენციურ ინვესტორებთან, სტუდიებთან, ვინ შეიძლება დაინტერესდეს ამ პროექტით და იმედი მაქვს, შევძლებთ ამის დაინტერესებას. რადგან კარგი მაგალითი გვაქვს, რომ 2019-ში ვიყავით ჩაუვጣレ ძალიან დიდი წარდგენა, საქართველოს ჩვენი კომპანიის და ეს პროექტიც კონდო წარდგენილი ამ ამერიკის პროდიუსერთა გილდიის კონფერენციაზე, რომელიც Warner Bros-ში წარდებოდა და ჩვენ კადრებით შეგვიძლია ვიხილოთ ამერ ბაკურს მინდა უთხრა აი როგორ წარმოუდგენია ეს როგორ ფიქრობს და გვინდა რომ გავიტანოთ ანუ ქართული. შენ ლოს ანჯელში მიდიხარ ხო? ლოს ანჯელში არის. იქიდან ჩართოს გექნება. ჩართო გექნება აუცილებლად და დღე წარმოიდგინე პანდემიის შემდეგ ჩვენ აი 2019-ში გავუკეთე დიდი ღონისძიება მე ბატონი დავით დათულაშვილი სტა შატოზე განს მინდა განსაკუთრებულად მアド რო გადავხდო რომ ხელი შეგვიწყოს რომ ეს ღონისძიება შემდგარი იყოს და როდესაც აი ესეც არ დგენას აკეთებ ძალიან იწურადებას იმსახვერ მაგრამ მე მეორე წელსაც უნდა გააკეთო. მეორე წელსაც დაგეგმილია და დაემთხვა პანდემია, ჩაواردნა, აღარ იყო უკვე საშუალება რომ ფიზიკურად ვქნო და შეხვედრები და წერო. და აი ვიზუალიზაციას მე ჩვენ. წელს უკვე მოხდება ამ ამერიკის კინო ბაზრობას აღარ იყო, აღარ დადებოდა და ყველაფერი ეს ონლაინ იყო. დღეს უკვე შესაძლებელი არის წელს უკვე შემოდგომაზე ფელი კინოსამყარო ელოდება, იყريبება და ჩვენც აუცილებლად იქ უნდა აღვდგინოთ. კი, ეს Warner Bros-ის სტუდია არის თვითონ, იქ კეთდება ეს კონფერენცია და ძალიან კარგი გამოხმაურება გქონდა. გილდის პრეზიდენტმა გვითხრ om 11 წელია ვაკეთებთ ამ ღონისძებას და დიდი მადლობა რომ ასე მაღალ დონეზე წaradგინეთ და ჩვენც ასე ვთქვათ დონე აგვიწიეთო, რა, იმიტომ რომ ძალიან დაвихარჯეთ ასე ვთქვათ, რა, რომ მაქსიმალურად კარგად ყოფილიყო და ბაგური ბევრღონიზებაზე იქნება ნამყოფი, კონფერენციები, პრეზენტაციები სადაც სტარდება და ის ნიშნულობა რო შენი ქვეყანა და კომპანია წარადგენო ასეთ მასშტაბურ ღონისძიებებზე არის უნიშნელოვანესი როგორც კინოსთვის, ასევე ნებისმიერი სხვა დარგისთვის და აი მინდა გითხო როგორ ხედავს ამ მიმართულებას. რა მნიშვნელობა აქვს ამ ხრივ ჩვენს წარმოჩენას? სანდრო შემოგზახე სტუდიაში რომ სახელულო შეუთვალოთ გადაცემას მეტყვი وار გითხარი მე გგონი რა არ გითხომს არ გითხომს ეხა უნდა ვიგებდი მას აა როგორ ხდები აი ძალიანში ყველაზე მეტი შემთხვევა არის ეს რომ ჩვენ გვაკლია კომერციალიზაცია მე გგონი კაპიტალიზმსაც კომერციალიზაცია გავაკეთოთ ამიტომ პრობლემა ეგ არის კაპიტალი დღეს პრობლემა აღარ არის ფული არის ყველაფერი არის უბრალოდ მისის სწორი აღება სწორად ახარჯვა და მისი კომერციულად გადაგცევა არის პრობლემა რა რასაც მე უყურებ დღეს ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოს ის არის თემის კომერციალიზაცია. ეს ნიჭი ეს არის, ამაში უნდა იზრდებოდე. ამერიკელებს ეს აკარგი, რომ ისინი ამაში იზრდებდნენ, ამით ivadებდნენ პირველი ვედღეებიდან სწორყليس ისინი აემითი ცხორებენ, ეს არის ამ ქვეყნის ამუძრავებელი ძალა. ჩვენ აემ 70-მა წელიწადთან დავაგვაწილა ამ თემას. აი დილითაც რაღაც თეატრის ერთ-ერთი სახეობი გამოდიოდა და ისიც იძახდა რომ შეიძლება რომ კონდეს ღირსეული ხელფასი დღეს საქართველოსი ყველა ყველაფერს ითხოვს.ໃສ რაღაციდან ითხოვს მაპატია ეს. პირადი და ჩვენ არიქნება. რა თქმა უნდა. საერთო თემა ყველაფერში. უბრალოდ ეს არის ჩვენთან აი გუშინ იყო კიდე ჩამოლათვალი 500-მდე სახელმწიფო კომერციულად მონგებიანი უნდა იყოს თქვათ ორგანიზაციები ბიუჯეტზე და არიან მინუსში. მინუსში არის სახელმწიფო კომპანიები. სახელმწიფო კომპანიები, ხო? არავითარ თია, თეატრი, კინო, იქ რაღაცა ზცეკვა, რა ვიცი უამრავი სპორტი, ხა მე ვარ ბილიარდის ფედერაციის პრეზიდენტი, ასევე და იქაც გაუთავებელია საერთო тан харари тан харари тан харари და როდესაც ვიצებ лапараქს, так сказать, сферуში, რომ მოდი გავხადოთ კომერციული, ხო? გაუთავებლად სახელმწიფოს ნუ შეყვურავთ, გაუგნობულები მიყურები როგორი. თავის თავ ეს უნდა ვისწავლოთ. მესმის, სახელმწიფომ ცოტა ხარემი უნდა გაგვიკეთოს, ალბათ რა. აი, მაგალითად, ფრანგულ კინოს თავის דרوزه ძალიან მარტივი დახმარება გაუწიას სახელმწიფომ. ვიდა პირ კანონი მიიღო რა სანამ ფილმი قავიდოდა, ნახევარ საათიანი ფრანგული მოკლემეტრაჟიანი ფილმი უნდა ეჩენებინათ კინოთეატრში. სწوانهდ ლიცენზიას არ აღძლებდნენ ფილმის გაშვების. ამა გამოიწვია უზარმაზარი ბუმი მოკლემეტრაჟიანი ფილმის განვითარებისა საფრანგეთში, იმიტომ რომ თხოვნა გაჩნდა სახელმწიფო avaldebulebda და ამ მოკლემეტრაჟიან მო filmema დაბადა აი ეს უნიკალური რეჟისორთა პლეა და საფრანგეთში რომელიც ჩვენ ყველამ ვიცით, გოდარიდან ალენ რენეტი დამთავრებული ეს sastavli taobašva, vinš čerkna is franguli zveli kino, romel's ego iksa klassikata. Ai es ari sakhmetsepos mulatiloba, tu sakhmetsep ubrod' gadaugdebda pul's aketet es nakhovsatia en tveni kinoebi var verpsel miwigebdit. Man ubrod' kheli shoutsqo sori kommertsiyuli damokidebulebit. და ამითი გააკეთა უზარმაზარი სტიმული. მერე ყველა ეს ნახევარსაათიანი კინოს რეჟისორი გახდა სცენოტრაჟიანი კინოს რეჟისორი. რა თქმა უნდა, თავისი განვითარებისკენ გაიარეს და ხელი შეეშა. ჯერ ერთი პროდიუსორთანაც რომ მივიდნენ, რა გაგიკეთებია ხუთი ნახევარსაათიანი ფილმი მაქ ძალიან წარმატებული გაკეთებული და რა თქმა უნდა პროდიუსერის تامამად მოყვება, რომ ჩადოს ფული, რადგან შეიძლება ნამუშევარი ნანახიაკ და იცის რომ ამ ნამუშევრობმა შეიძლება წარმატების ზღვაზე მიიყვანოს და ფილმი აღმოჩდეს კომერციულად მომგებიანი. ა теаტრი ფულს ეთხოვს ხო? ნუ ეხა, теаჭი ეხა, ჩვენ მოსახლეობას ჭირს ერთი უბედურება. ერთი ხალხეთ ეთხოვენ, რომ რატო ზვირდება ყველაფერი, ფასები გაიარაფეთ, მოგებ აღ შეამცირეთ, მოგებ გაანულეთ, მეორე ხალხით, მეორე ხალხით ეთხოვენ, რომ გააზარდეთ ხელფასები, სრული უთიერტ საწინააღმდეგო რამეს ეთხოვთ ქვეყანაში, თავრობისგანაც, ბიზნესისგანაც სწორად თუ სიცოცხლისგან ვითხოვთ ორ საწინააღმდეგო რაღაცას, ხო? აა რა თქმა უნდა, მოგება უნდა იზრდებოდეს კომპანიაში, მოგებანი შასო გაიზდება ხელფასები და ეს დამოკიდებულება უნდა შევცვალოთ. აიგივე სპორტში, იგივე ხელოვნებაში და იგივე აქტიურად ყველა ინდუსტრიაში, ყველა ბიზნეს მიმართულებაში. სადაც ხა კინიგზა, წამგებიანი ხა თეატრს რა უნდა მოთხოვა, ხო? თუ თეატრს როგორ უნდა უთხარო მოდი კომერციულად იაზრონებ კინიკს და კაკ წამგებ კა ავტომი და გაზის კორპორაცია არა მარტო პრივატიზაციაა ყველა ზემოგებიანი რაც უნდა იყოს ის მუშაობს წაგებაზე და ხა თეატრს როგორ უნდა მიუტყელა და მე რა უთხარო შენ იყავი კომერციული აი ეს პრობლემა გვიდგას ჩვენ თუ ეს მოგვარდება ხო და ესე აზრონებას დავიწებ ფართაშო შენ მომიყოლე რომ ძალიან საინტერესო ლექცია მოგმოსმენილი MIT-ის Massachusetses Technological Institute-ის პროფესორი უკითხავდა მოსკოვის უნივერსიტეტში კითხულობდა ლექციას და ისე უნებოდრო. ну, ай საფჭოთა სფეროში უ엄რავი ძალიან საინტერესო გამომგონებელია და გაკლიათ ამ გამომგონების კომერციალიზაციის პრობლემა. არის არის ციტატა ხო, როგორ აქციოთ თქვენი გამომგონება კომერციულ ხელსაწყოთ. თორემ ახლა იგივე თქვათ უამრავი რაღაცა მაცივარიდან დაწቀბული ყველა ფერი რაღაც აი ესეთი ناسას ტექნოლოგიები გამოიაქვთ და შემდეგ შეუოლები მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი. აი ეს ახაც ამერიკელებს რაღაცა სამხედრო ტექნოლოგია, აი რაღაც კოსმოსისტემ ტექნოლოგია შეიძლება ყველა ადამიანისთვის ხელმისაწვდომ ტექნოლოგიათ აქციონ და მე რა აღმოჩნდა რომ მის გარშეს ხორება შეიძლება იმნა ფუნქციონალური ხდება ის შენ ხორებაში აი ამისი უნდა გააჩნიათ ეს ჩვენ ჩვენ დაკარგული გვაქვს და ეს უნდა აღვიდგინოთ. მაშინ აღარ გვეყოლება ამდენი მომთხოვნი ქვეყანაში, ასაც ვერანერი ბიუჯეტი ვერაო და უკვე მართლა ის მიიღებს, ვისაც მართლა აუცილებლად მისაღები აქვს. და ასევე ისეთი ნაწარმი უნდა შევკრათ ან გამოგონება ან შემოქმედებითი მიმართულების რომ ა არამხოლოდ ქართული ვაზრისთვის, არამედ სოფიო ბაზრისთვის იყოს განკუთვნილი და აი ერთ-ერთი ეს მიმართულება არის მუსიკა რა. მე ძალიან მომწონს ჯაბუკას მუსიკა და ის არამხოლოდ კინო მიმართულებით არის, მასაც ასე ვთავისი ბენდი ყავს არაჩეულებრივი შარაბენდი და ამ მიმართულებითაც არის ბევრ ქვეყანაში უწევთ მოგზაურობა და ასევე აი როგორც ეს კინოსაკითხები, იქ შეიძლება დისკი შეიძლება გააკეთო, სხვა სხვა დღეს უკვე არის ციფრულ პლატფორმებზე შეიძლება ატვირთო ეს მუსიკა და ასევე ფილმი, ოღონდ ყოველაფრისა ავტორული უფლება უნდა იყოს დაცული რა, ეგ არის დღეს მნიშვნელოვანი, შემდეგაც ახლა ცდილობთ გვექნება საავტორო უფლებებზეც საუბარი ფარკზე. კი, კოპირაიტი ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, მაგრამ აიღა ბაკულმა რაც ისაუბრა და რაც შენ გააგზავნე საბოლოო ჯამში ანალოგიურს ვატყობით მუსიკაშიც. იტომ მუსიკაც დღეს მიუხედავთ იმპრეისტორიისა, მიუხედავთ იმ კულტურისა და იმ ტრადიციებისა, რაც ჩვენ მოგვეყანან დააგენერირა. დღეს ფაქტიურად ამის კომერციალიზაცია სამწუხაროდ არ ხდება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ნიჭიერი კომპოზიტორები, ნიჭიორი მომღერლები რეალურად მიდიან ქვეყნიდან და ანუ ისინი იმის მაგივრად რომ ამ შემთხვევაში დარჩნენ, შექმნან იბრჯোলন ყოველ შემთხვევაში რომ შეიქმნას ქვეყანაში ინდუსტრია, ეკოსისტემა, მოდი ასე ვთქვათ. მესმის რომ ძალიან რთულია, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ძალიან კარგი პრეცედენტია სვატეშურით აიქა მე მინდა მოვიყვანო თქვენის ნებართვით ბატონებო სამხრეთ აფრიკა. სადაც 3 მილიონი ამ სამხრეთ აფრიკის მოსახლეობის არის ეთნიკურად ჰოლანდიელების, ბურები და რეალურად მათი ენა არის ჰოლანდიური დიალექტი აფრიკანსი. ანუ ესე ეწოდება მათ ენას. რეალურად ჰოლანდიურია, ეგრეთ წოდებული დუჩ ლენგუაჯის ოჯახს განეკუთვნება, მაგრამ რეალურად რა გააკეთეს? რო არ ჩაკარგული ხო სამხრეთ აფრიკული ბურების ფოლკლორი, ასე ვთქვათ, 47 მილიონიან სამხრეთ აფრიკის მოსახლეობაში და გ globalizatsiaში არ ჩაკარგულიყო. მათ რეალურად გააჩნია დოქtrინა, რომ იმღერე მხოლოდ აფრიკაანსის ენაზე, გადაიღე ფილმი მხოლოდ აფრიკაანსის ენაზე. დღეს რეალურად სხვათა შორის ხა ჩემცოც ნოუჰაუი, ხო? აროდეს ეს ყველაფერი გავიგე. рез самхрет აფრიკული კულტურის ეს მიმდინარეობა რომელსაც ბურებიქნია რეალურად არის სოფლიოში ერთერთი მოცილავე მეoffsetWidths-ის მე ლინკებს გამოგიგზავნე ამაზე და ანუ აი ძალიან მაგარი მომღერლები ძალიან მაგარი კომპოზიטורები ძალიან მაგარი ფლიპмейკერები და ძალიან მაგარი რეჟისორები შვა რეალურად სამხრეთ აფ리카 აი ეგ ეგ არის ზუსტად მუსიკაში რაც თუ შეიძლება ესეთქო რომ აი ამოხრუჯებს იცით რატომ იმიტომ რომ ჩვენ მივეჩვიეთ მუსიკოსები, ჩემ თავზე არა მაქვს ფოთაშოვის ლაპარაკი, ვერიდები ყოველთვის მაგას. მიმზგავსებას. მიმზგავსებას, რა თქმა უნდა. როდესაც შენ გაქვს შენი, აი შენი ნატურალური, გამომდინარე იქიდან, რომ გაქვს ესეთი ხალხური მუსიკა მრავალხმიანობა, გაქვს უკვე უკვე დაბადებული და რეალურად გამარჯვებული კლასიკური თანამედროვე მუსიკა, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა გადმოგცა, ამაზე შეიძლება გაიზარდო ამასו შეიძლება იმუშავა და ზუსტად წარმოშვა ის მასხრა როგორია იცით ეს ჩემთან მოდიან და მეუბნებიან ჭაბუკა ჩვენ გვინდა სიმღერა რომ იყოს ფოლკლორული უფრო იყოს თანამედროვე პრობლემა არ არის ხახნოჩი ტრამას უნდა ცოდნა მას უნდა გამოცდილება ამას უნდა აუثيل ეხლა პრობლემაა ისე ვიძახი პრობლემა არ არის ყველაფერი კი არ გამომდის კარგად მაგრამ ნუ 10-დან 6 გამომდის და მიხარია და თაობა თუ წამოვა ისეთი რომელიც უფრო დააფასებს უფრო დააფასებს თავის მუსიკას კომერციულად, ყოველთვის გამარჯვებული იქნება. ჩვენ რო ჩავდივართ ე ჯგუფი ჩამყავს, მე ევროპაში თუნდაც ახლა ამ ის გარშემო რა უბედურებას ტრიალებს ჩვენს თავს, ერთადერთი გზა დაგვჩა რა, აი ჩავიდეთ ევროპაში. ზიან ხალხი გიყურებს და სიამოვნებით აი გალაღებულები არიან, იმიტომ რომ შენ კულტურას აჩვენებს, შენ ცეკვას, შენ სიმღერას და ეს ყოველთვის მოიგებს. ჩვენ კიდევ გვინდა დავემსგავსოთ ჰოლივუდს. Holy Uchna daims gakhs chen komertsium Amerikulat vimghirot industriul Amerikulat vimghirot chavide da Amerikilas vimghirot Amerikash shenze 1000 jeri ar mesvis ratu unda vimghirot ingris ai makhla ar arada gonia ro imas gaakwirob es chvena gvak Sandro provinciyalizmi akha chamo vidan vigats'eebi kartulad ingris ingliselemas amakat dadga da aqponebuluvat kartulad ingris მაპატეოს უფერებძე კიდევ ამერიკელებს ხო რამდენი გიჟი ჩავ ამერიკაში და შეიძლება ამერიკაში იმდროს ეს არის რეალობა ეგ კომპლექსი მოხსნილი აქვს თუ ვიღა ავტომან და ვიღაცა პატარაკივე იქნება ჩასულო უღერ ამერიკულო ეს ჩვენ გვჭირს პატარები რომ ართო ვიღაცამ აი kartu ისწავლა და მღერს ზუსტად ერთი წუთი გჭირება maximum 2 წუთი იმიტომ რომ რუბრიკა ძალიან საინტერესოც დავიდა მოდი 2 წუთი იყოს შევაdjango ჩვენი დისკუსია ხო აი მართლა სამწუხაროა რეალურად რომ ანუ ჩვენ ჩვენი იდენტობის და კარგვას განვისვით და მე რე კომერციალიზაცია ზევა პრეტენზია. აი ეს ჩოხა არის კომერციული კომპონენტი. აი ჰოლივუდი რო ჩაიყვანე ბიჭები და მთელი იყო აქტო. ხო აი ეგ არის კომერციალიზაცია და არა ის რო დაჩავით და ისურათი. ერთი დაახლოებით იქ იყო ანუ 1000-მდე სტუმარი სტუმრობდა იმ თითო დღეს და რაც ერთсар ჩაუულია რომ ჩვენ სტენთან არ მოსულიყო ვინუ არ დაეგემოვნებინა ფოტო ფოტო არ გადაიღო ბიჭებთან და არ ეკითხხართ რო საიდან ხართ როგორ ხარ და იქ რო უხსნი და დღეს ვინც მსოფლიოში რაიმე ღირებულს კმნის, ну განსაკუთრებით ამერიკული მხრიდან, ანუ ჰოლივუდიდან, სერიალები თუ მხატვრული ფილმები, ყოველს პროდიუსერი იყო, ი კონკრეტული პროდიუსერების კონფერენცია და სულ ყელასთან დავამყარეთ კონტაქტი ყოველს გვინო გადავეცი საჩუქრს, ანუ მათ მათ სახელო ნახეს. შემდეგი იყო უკვე რომ უნდა გააგზელო ეს, ანუ ერთი ეს დიდი პრეზენტაცია შენ წარდგენა გააკეთე და სამწუხაროდ აღარ მოგვეცემა, მაგრამ წელს უკვე ამერიკის კინობაზრობაზე აუცილებლად წარმოვაჩენთ კიდე ჩვენს კინოს და ქვეყანას სამშობლოს ძალიანirseulad და ახლა პარტნიორების მოძიებას შევართო ერთობლივად გავაკეთოთ და ნოემბერში უკვე ეს შედგება რა მე ამაში ეჭვი არ მეპარება მე ასევე ეჭვი არ მეპარება იმაში რომ მართლა მაგარი გამოხმაურებაა აქ ამ რუბრიკას და მოკლედ ჩვენ მიმძინარე კვირაში და მომავალ კვირებში რაღაცაა უნდა ამ ყველაფერს კიდე დამატებით მასშტაბებში და მსვლელობას მივცემთ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს პატივცემულ ადამიანებს აი ამ იმართულების გაშლისთვის დიდი მადლობა შენ საინტერესო რუბრიკის ორგანიზებისთვის ბაქო ფუნდაძე ჯაბუკა ამირანაშვილი ნიკოლოზ ხომასულიძე